აი ნახე, აი. ისათვის, რომ ჩვენ ორმაგი ღაბაბის კანდიდატები არ გავხდეთ და ასევე ძალიან ბევრ სხვა სპაზმს ხსნის, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ენა უფრო დაგრძელდეს. ამიტომ გამონათქვამი დაიგრძელე ენა არ არის არც ისეთი ურიგო და ცუდი. ესე იგი, შენ გრძელი ენა გაქვს. არ არის ცუდი, ესე იგი ახალგაზრდა ხარ. ახალგაზრდა ხარ. პირველ რიგში არის სუნთქვა. როდესაც შენ ყოფ ენას, აი ამ დროს უნდა ამოისუნთქო. ნახე? აჰა. აი იგრძენი? კი. ბავშვობაში აქვიდებდი ენას. ხო, აი ნახე ბავშვობაში. მართლა გეუბნები. ეხლა იგივე უნდა გაიმეორო და ბავშვობაში დაბრუნდები. აქვიდებდი ენას. კი. სხვათა შორის ნახე კიდე რა. ჩვენ ხო გვჯერა იმისა? აი ნახე, აი. სუპერ ძალა, ხალხო, ჩემი სუპერ ძალა აღმომაჩენია ქალბატონო შორენა. ყოჩა, ყოჩა..